კატონი ნოღაიძეს პარტია და მისი პარტნიორი. სამწუხაროა და ჩემ მართლა ძალიან სამწუხაროა რომ ამ პარტიის წარმომადგენელი ჩვენთანაც არის ერთი პარლამენტში. სამწუხაროა რომ ჩვენ გვერდით პარლამენტში არის პიროვნება რომელსაც შეუძლია ხელი ჩამოართვას ვლადიმერ პუტინს და მადლობა გადაუხადოს საქართველოს მიმართ გამოჩენილი ყურადღებისათვის. ძალიან ბევრი ყოფილა პიროვნება რომელსაც აურჩევია მტერთან თანამშრომლობის გზა. საკუთარი ქვეყნის მტრის გამოყენება იმისათვის რომ ხელისუფლებაში მოსულიყო. დღეს ბატონი ნოღაიძეს აქციელი სხვა არაფერია თუ არა სამშობლოს ღალატი, რაც როგორც აფასებს ისტორია ყველა ესეთ საქციელს. ერთადერთი შემთხვევა, სადაც მან მოინდომა დაემხო ცენტრალური ხელისუფლება, მოეხდინა ქვეყნის სრული ოკუპაცია და ანექსია, ეს იყო ერთადერთი საქართველო, სადაც მან მის განხორციელება ვერ მოახდინა. ის, ვინც დგება დღეს ამ მეხუთე კოლონის გვერდით, რეალურად უნდა იცოდეს, რომ ის მათთან ერთად, ჩვენ სტრებთან ერთად აკანონებს საქართველოში მომხდარ ეთნოწმენდას. არცერს არ ვაქცევთ ყურადღებას. ვინაიდან რაც არის აუცილებელი ეროვნული უსაფრთხოებისათვის, ის ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ჩვენი გამოცდილება და ცოდნა გვავალდებულებს ამას.